ფოლკლორი აკადემიურ სივრცეში. მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო რადიოსმენელებო, თქვენი ერთგული ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი და გილოცავთ ახალი წლის შემოსვლას. პირველ რიგში ეს წელიწადი ყოველთვის მშვიდობიანი ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნისთვის, ოჯახებში კი სიხარული, ჯანმრთელობა და სულიერი სიმშვიდრე დაემკვიდრებინოს. გადაცემა აკადემიური სივრცე მეგობრებო წელს პირველად გადის ეთერში და ყავს მეკვლე ქალბატონი ქეთევან სიხარულიძე. სხვათა შორის დღეს ტერმინ მეკვლეს წარმომავლობასაც შევიტყობთ, მოვისმენთ მის მოსაზრებებს ამ თემაზე და ასევე ახალ წელთან დაკავშირებულ საკითხებზეც ვისაუბრებთ. დღეს აკადემიური სივრცე მასპინძლობს ფოლკლორს, როგორც უკვე თქვენც მოისმინეთ ქუდი ჩვენი გადაცემისა და აქვე შეგახსენებთ პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს 240-91-92 ან 240-92-92. დააგვირეკეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები მეგობრებო. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს. ერის გულის ნადებს პირველად წარმოთქვამს რომელიმე ნიჭიერი შვილი ერისა. ნათქვამი აღიბეჭდება მსმენელთა მეხსიერებაში და გავრცელდება ზეპირსიტყვიერებით. ერთი ადგილიდან მეორე ადგილას, ერთი თაობიდან მეორე თაობაზე. ვასილ ბარნოვი. თავდაპირველად მეგობრებო, სანამ თქვენთან ერთად ჩვენი სტუდიის სტუმარს მივესალმებოდი, არ დავარღვევ გადაცემის ქარგას და ტრადიციულად ორიოდე სიტყვას მოგახსენებთ მისი სამეცნიერო მოღვაწეობის შესახებ. ქალბატონი ქეთევან სიხარულიძე, გახლავთ ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტის კურსდამთავრებული კლასიკური ფილოლოგიის განხრით, დღეს ის ამავე უნივერსიტეტის ჰუმანიტარული ფაკულტეტის ფოლკლორისტიკის კათედრის გამგე და პროფესორი და მიყავს სალექციო კურსები: ქართული ფოლკლორი, შედარებითი მითოლოგია, კავკასიური მითოლოგია და კავკასიის ხალხთა ფოლკლორი კავკასიიდან ჩამოსული სტუდენტებისთვის რუსულად, ასევე ქართული მითოლოგია ინგლისურ ენაზე, საერთაშორისო სასწავლო კურსი უცხოელებისთვის, ევროპის უნივერსიტეტების მაგისტრანტებისთვის, მაგისტრატურის სტუდენტებისთვის და ასევე მოღვაწეობს შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში, პროფესორი გახლავთ და სალექციო კურსების ავტორი. ქეთევან სიხარულიძე 100-ზე მეტი, უფრო სწორად, სამეცნიერო ნაშრომის ავტორია, ასევე წიგნისა „კავკასიური მითოლოგია“, ძალიან საინტერესო წიგნი გახლავთ, ერთ-ერთი ევროპული ფონდის დაფინანსებით შეიქმნა, საერთაშორისო სიმპოზიუმებში მონაწილეობს ძალიან ხშირად, მათ შორის კავკასიოლოგთა, ლიტერატურათმცოდნეობის, ფოლკლორისტთა სიმპოზიუმებში, საერთაშორისო და ადგილობრივ სამეცნიერო კონფერენციებში და ფორუმებში. არის რამდენიმე საერთაშორისო საზოგადოების წევრი, სახელმწიფო საგრანტო პროექტების მონაწილე, ავტორი და ხელმძღვანელი. ასევე გახლავთ ჟურნალ „ლიტერატურული კვლევების“ რედაქტორი, თბილისის ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის გამოცემაა ეს ჟურნალი. ასე რომ მეგობრებო, მე კი უკვე გითხარით ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 240-91-92 ან 240-92-92. ხალხური შემოქმედება ზღაპრული ჯა არის. რამდენიც გინდა იყო წყალი, არაფერი აკლდება. ვახტანგ კოდედიშვილი. ქალბატონ ქეთევან, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მობრძანდით დღეს ჩვენთან სტუდიაში. ჩვენი გადაცემის მეკვლე ხართ და მოდით ჩვენს რადიომსმენელებსაც რაღაც ისეთი ვუთხრათ, რაც მეკვლეს შეეფერება ფოლკლორისტების ენაზე, ასე ვთქვათ. მოგესალმებით. ასე მოხდა, რომ მეტად საპასუხისგებლო მისია დამეკისრა თქვენი გადაცემის მეკვლეობა, ამიტომ სამეკვლეო ტრადიციული ტექსტის გარეშე არ შეიძლება. მივესალმო თქვენს მაყურებელს. შემოვდგი ფეხი, ტყალობდეთ ღმერთი, ფეხი ჩემი კვალი ანგელოზისა. გილოცავთ ყველას ახალ წელს. გისურვებთ
ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ბარაქიანობას და რაც მთავარია, მშვიდობას, რადგანაც სწორედ ეს არის მთავარი პირობა ყველა ამ სიკეთის მისაღება. თქვენს გადაცემასაც ვულოცავ, თქვენი გადაცემის მეკვლე ვარ. გისურვებთ საინტერესო და მაღალი აკადემიური ხარისხის გადაცემების სიუხვეს, რაც კიდევ უფრო გააღრმავებს თქვენი მსმენელის ცოდნას და გააფართოვებს მის თვალსაჩინოებს. Да ინტერესია, რა თქმა უნდა. თვითონ მეკვლის ტრადიციაზე, მეკვლის ტრადიციაზე, ტერმინის წარმომავლობაზე რას ვეტყვით ჩვენს მენეჯერს? საერთოდ მეკვლის ტრადიცია ძალიან მყარად არის გამჯდარი ქართულ საზოგადოებაში, დღემდეც კი ეს ტრადიცია უცვლელია, რა საკვირველია, ნუ უცვლელი პირობითი არის, უცვლელი არის დამოკიდებულება ამ ტრადიციისადმი. მეკვლე მეტად მნიშვნელოვანი პიროვნება იყო ნებისმიერი ოჯახისთვის, რადგანაც ეს იყო დაკავშირებული აი ძველი ადამიანის წარმოდგენასთან, წლის პირველი დღის მაგიასთან, რადგანაც ეს დღე როგორც ჩანს იყო წარმოდგენილი როგორც ვანძის შემკვრელი, ყველაფერი აქ იყრიდა თავს, რაც შემდეგ წლის განმავლობაში უნდა გაშლილიყო. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ვინ შემოვიდოდა მეკვლედ და რა სიტყოდა. საერთოდ სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა, მასაც ასევე ჰქონდა მაგიური ფუნქცია და რაც ითქმოდა, ის ნუ დიდი შესაძლებლობა იყო ამის შესრულების. ხო, საინტერესოა სხვათაშორის რომ მაგ მეკვლეობასთან გვაქვს საქმე საქართველოში ტრადიციულად. ეს გახლავთ ერთი ოჯახის უფროსი, რომელიც ღამე ახალი წლის დადგომისთანავე გადიოდა გარეთ, შემოივლიდა ეზოკარს და რაც კი ჰქონდათ ფრინველი და ყავდათ ცოცხალი სული, ბოსტანი, ჩამოუვლიდა და ყველას ულოცავდა, სიტყვიერად ულოცავდა ახალ წელს და შემდეგ ხონჩით შემოვიდოდა სახლში და ამ ხონჩაზე რასაკვირველია სხვადასხვა პროდუქტი იყო, მაგრამ აუცილებელი იყო მარცვლეული. მარცვლეული იმიტომ, რომ თვითონ მარცვლეული სიმრავლეს განასახიერებს ხერებს თვალხილულად და ამ მარცვლეულს შემოაბნევდა სახლში და თითოეულ წევს ულოცავდა. ნუ ახლა ნაკლებად ხო გაითვალისწინებს ჩვენი აქ მაინც ხედავთ რა არის ოჯახი თვითონ არის ის ხორბალი, შეიძლება პირველ რიგში ხორბალი, შეიძლება ბრინჯის ყოფილიყო, ნუ ნებისმიერი და რომელიც გავატოკეთე უნდა შეუძლიათ, ესე იგი 15-ში ხდებოდა ეს თუ ღამე ხდებოდა 14-ის ღამე, როცა ნუ ძველი სტილით პირველი იანვარი როცა დგებოდა 31 დეკემბერი და ახლა უწევს ეს 14 იანვარს, ამიტომ თუ ვისაც სურვილი აქვს შეუძლია ეს საკვირველი გაიმოს. ხო, მარცვლეული აუცილებლად არა აქვს მნიშვნელობა, ნუ ხორბალი რასაკვირველია წამყვანი კულტურა იყო და სიუხვის და პური არსობის პირველი ნიშანი, მაგრამ ამ შემთხვევაში არ იყო ისეთი მნიშვნელოვანი რა, რომელი მარცვალი იქნებოდა მთავარია, მარცვალი ყოფილიყო მარცვლები, რადგანაც ის თვალხილულად განასახიერებს სიუხვეს და ეს ყოველთვის იყო პირველ პლანზე, სწორედ სიუხვე ჭირდებოდა ადამიანს არსებობისთვის, თავის გატანისთვის ამ სამყაროში და ნაყოფიერებასთან დაკავშირებულ სიმბოლიკაშიც, რასაკვირველია მარცვალი და საერთოდ მეორე მარცვლისგან მიღებული პროდუქტი სარიტუალო ალო კერძებში აუცილებლად მონაწილეობდა ყველგან. აი სად იღებს სათავეს მაინც ეს რაც ჩვენამდე აი თვითონ მეკვლეობა ხა დღევანდელი გაგებით, რასაკვირველია ესე როდესაც შემოდის ადამიანი და სხვათაშორის წინასწარაც იყო ხოლმე მოლაპარაკება ამაზე, იცით თქვენ ფილმიც არის გადაღებული მათალია უფრო კომიკურ ფერებში, ფერებში კუჩხი ბედინერი, მაგრამ უნდა ითქვას რომ ის საწყისები რაზეც არის ამ ფილმში საუბარი ძალიან სერიოზული ზულად აღიქმებოდა ეს საზოგადოებაში. ანუ უნდა ყოფილიყო ბედნიერი ფეხის, კეთილი ფეხის მქონე, რომ თან შემოხკოლოდა სიკეთე და მის ფეხს კვალად მოხყვებოდა ანგელოზი, ნუ ქრისტიანული თვალსაზრისით, მაგრამ თვითონ ეს ტერმინი ძალიან ძველი არის და სათავეს იღებს უძველეს ხანაში, როდესაც ახალი წლის აღნიშნა ხდებოდა გაზაფხულზე. ეს ის პერიოდი იყო, როდესაც იღვიძებს, არის საერთოდ ხო, ეს ის პერიოდი, როდესაც იღვიძებს ბუნება. ანუ ახალი სიცოცხლე იწყება და ეს იყო სწორედ ის დრო, როდესაც ახალი ციკლი იწყებოდა წლიური ცხოვრებისა და ეს აღინიშნებოდა პირველი ხნულის გაზაფხულზე.
გატანით. ანუ პირველი კვალის გატანით, გავლებით მიწაზე. ეხლა ეს მომდინარეობს ძალიან ძველი მითოლოგიური წარმოდგენებიდან, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ აი მკვდრეთით გარდაცვლილი და მკვდრეთით აღმდგარი ღვთაებების შესახებ მითების ჯგუფი არსებობდა, რომელიც ნაყოფიერების ღვთაებას უკავშირდებოდა და ის აუცილებლად მიდიოდა სადღაც, ტოვებდა ამ სამყაროს, ნუ ვთქვათ ეს გარდაცვალება დავარქვა, ძალიან კარგად გამოხატავს ამას ქართული სიტყვა, იმიტომ რომ ის გადადიოდა ხვა სამყაროში და აი სეზონების ცვალებადობა სწორედ ამ მითოლოგიურ წარმოდგენებთან იყო დაკავშირებული, რომ ეს ნაყოფიერების ღვთაება ტოვებდა ამ სამყაროს და აქ ისადგურებდა უნაყოფობა. ნუ სიკვდილის ტოლფასი იყო ეს ძველი ადამიანის გაგებით. და მერე უკვე გაზაფხულზე ბრუნდებოდა ეს ნაყოფიერების ღვთაება, რაშიც როგორც ჩანს ადამიანები ეხმარებოდნენ. საერთოდ სარიტუალო პრაქტიკა და მითოსური წარმოდგენები ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა. იმიტომ რომ იქ მთავარი პერსონაჟები არიან ღმერთები, როგორი ძალმოსილები, რომლებიც ქმნიან სამყაროს, განაპირობებენ ყველაფერს სამყაროში, მაგრამ ადამიანი მთლად პასიური არ რჩება ამ სიტუაციაში. თუნდაც რიტუალების ჩატარების თვალსაზრისით, რიტუალებს უკვე ადამიანები ატარებდნენ და ამით ეხმარებოდნენ ღმერთებს ამ შექმნილი კოსმიური წესრიგის შენარჩუნებაში. და ეს კვალის გავლება, ნუ სავარაუდოდ რასაკვირველია, ხო, იმ დროინდელი ჩვენ არ აქვს დოკუმენტაცია, ხო, კვალის გავლება ეს არის აი იმ არხის გაჭრა, რომელსაც მოყვებოდა მიწის ქვეშეთიდან, რადგანაც ახლა მიწაზე მიწა აძლევდა ადამიანს, დედამიწა აძლევდა უმთავრეს საარსებო პროდუქტს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო დედამიწა და დედამიწის ქვეშ იყო რაღაცა ისეთი, საიდანაც მოდიოდა ეს სიუხვე. ამიტომ აი წა დაუკავშირდა ამ წარმოდგენას, რომ ნაყოფიერების ღვთაებაც ჩადიოდა მიწის ქვეშეთში და გაზაფხულზე ამოდიოდა და ამ ამოსვლაში ეხმარებოდა ადამიანს, რომელიც ავლებდა კვალ. აი ამ კვალს მოხვებოდა ნაყოფიერების ღვთაება, ხო, და აი მე კვლეთ იყო ის ადამიანი, რომელიც პირველი მიუძღვებოდა გუთნეულს. წინ ანუ კვალის გამლე, ხო, აი კვალი ხა გუთნით გადიოდა კვალი, მაგრამ წინ უძღოდა ძალიან ხშირად, ეს მთელ კავკასიაში არის დაფიქსირებული, სხვათა შორის მეოცე საუკუნის დასაწყისშიც კი ეს რიტუალი იყო, თუმცა რასაკვირველია, ახლა მისი სემანტიკა უკვე ნაკლებად გასაგები იყო თვითონ შემსრულებლებისთვისაც კი. და ზოგ შემთხვევაში ფეხმძიმე ქალი უძღვებოდა და გუთნეულს წინს, როგორც აი ნაყოფიერების ხილული თვალსაჩინოება, რომ აი მიწასაც გადაზდებოდა მისი ნაყოფიერება და ამიტომაც არის ახალი წელი ასეთი განსაკუთრებული სიუხვით აღნიშნული, სუფრა პროდუქტები. ეს არის იმ მაგის გამოძახილი, რომლის ძალითაც ადამიანი ცდილობდა იგივე მიეღო, ვთქვათ, იმ ღვთაებისაგან, როგორც შეხვდებოდა თვითონ, რამდენადაც უხვად დახვდებოდა ამ ნაყოფიერების ღვთაებას, შესაბამისად მისგანაც საპასუხო იგივე სიუხვე წამოვიდოდა. და აი საფიქრებელია, რომ აი ეს მეკვლე მოდის სწორედ იმ აგრარული სისტემიდან, რომელიც თავის მხრივ ემყარება მითოლოგიურ წარმოდგენებს. და რასაკვირველია, ახლა მეორე უკვე დაცილდა ძალიან ყველაფერ ამას, განსაკუთრებით ქრისტიანობის ხანაში უკვე სულ სხვა ჟღერადობა მიიღო ამან. აი მე რა ტექსტით მოგახსენეთ, ფეხი ჩემი კვალი ანგელოზისა, ეს უფლის ანგელოზი იგულისხმება პირველ რიგში და რეთ ქრისტიანული რელიგიით გაპირობებული. და აი ჩიჩილაკიც, რომელიც ქართული ახლავე ჩიჩილაკის ამბავს მე ვუამბობ ჩვენს ფენელებს, თუმცა ქართული სამყაროსთვის ძალიან მშობლიურია, სწორედ ქრისტიანობას უკავშირდება. მე მინდა რომ რადიო ფენელებს შევახსენოთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები 240-91-92 ან 240-92-92. შეგიძლიათ დაგვირეკოთ მეგობრებო, ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვართ და მე მინდა ქალბატონ ქეთევან სიხარულიძეს, ჩვენი გააცემის მეკვლესა და სტუმარს, და თქვენ წარმოგიდგინოთ ეს ჩიჩილაკი, ვინაიდან ჩვენი საუბარი გაგრძელდება სწორედ ჩიჩილაკის საკითხით, ასე ვთქვათ, და ჩვენ ვხედავთ უკან ნაძვისღეს, თუმცა რატომღაც ეს გამოვრჩე ეთყობა და სტუდიაში არ არის ჩიჩილაკი და მე სახლიდან მოვიტანე. ქალბატონო ქეთევან, ნაძვისღე, მოდი ჯერ ნაძვისღეზე ვისაუბროთ. აი სადიღებს სათავეს
საიდან მოდის ნაძვის ხის ერთ-ერთ ძირითად და მნიშვნელოვან საახალწლო მორთულობად აღიარება. თვითონ ნაძვის ხე როგორც მარადმწვანე ხე ძალიან ბევრ ხალხში მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებდა, როგორც სიცოცხლის გახანგრძლივების, მარადიულობის და სწორედ ახალი წლის რიტუალებთან იყო დაკავშირებული ეს მარადმწვანე ხეები. ეს უფრო ევროპიდან მოდის ყოველ შემთხვევაში, ჩვენ რაც გვაქვს ცნობები და ინფორმაცია ამის შესახებ, ევროპულია და მთელი ხეა რა ჯერ ტოტების შემოტანა იწოდნენ გერმანული ტომები. ხო და აი რუსეთში დამკვიდრდა ყოველ შემთხვევაში აი 19 საუკუნიდან, სადაც მრავლად ცხოვრობდნენ გერმანელები და სწორედ ამ გერმანელთა ოჯახების ტრადიცია იყო ნაძვის, მორთული ნაძვის შემოტანა. ჯერ ტოტები იყო, მაგრამ სწორედ იმის შემდეგ, რაც ქრისტიანობას დაუკავშირდა ეს ნაძვით, ეს მარადმწვანე მცენარე, მისი კონფიგურაციაც კი სიმბოლური გახდა ადამიანთა წარმოდგენაში და ის კონუსისებური თუ სამკუთხედი ფორმა, რაც აქვს ნაძვის ხეს, იყო დაკავშირებული ქრისტიანულ სამებასთან, ამას უკავშირებდნენ. თავდაპირველად ქრისტიანობა ეწინააღმდეგებოდა ნაძვის ხის დამკვიდრებას. ეს კი რასაკვირველია, როგორც გერმანულმა ტომებმა, როგორც გერმანელებმა და მერე რუსებმა გადმოიღეს თავიანთ ოჯახებში და ეწინააღმდეგებოდა, მაგრამ მერე აღიარეს. ახლა ბევრი რამ არის ასეთი, საერთოდ კაცობრიობის ისტორიაში და ჩვენს კულტურაშიც, რომელიც წარმართობის ხანიდან მომდინარეობს და იმდენად მტკიცედ იყო ფესვგადგმული ადამიანთა ცნობიერებაში, რომ მისი ამოძირკვა ვერ მოახერხა ქრისტიანობამ და ამიტომ სემანტიკა შეუცვალა და მისცა ქრისტიანული შინაარსი. და სწორედ ქრისტიანული შინაარსი ჩაიდო ამ ფორმაშიც, ნაძვის ხის ფორმაში, მთლიანი ხის ფორმაში, რომელსაც თავდაპირველად ჯვარი ეკეთა ხოლმე, ნაძვის ჯვარი ეკეთა, აუცილებლად ეკეთა, ოღონდ ეკეთა ასევე ვარსკვლავი, რომელიც ბეთლემის ვარსკვლავს განასახიერებდა. ძალიან უხვად არისო მასზე სათამაშოები, გვიანდელი არის, უფრო იყო 19 საუკუნის, აი რუსეთში არსებული მონაცემების საფუძველზე ვსაუბრობთ ჩვენ ახლა თას ამაზე, იმიტომ რომ აი იქიდან გვაქვს ეს ინფორმაცია, ამ გერმანელთა ოჯახებში იყო მათ ესეთი ვაფლის ნაჭრები ეკიდა, როგორც აი ამ შემთხვევაში რაღაცა ზიარების პულს უკავშირებდნენ. ვაშლი იყო აუცილებელი ატრიბუტი, რომელიც 60-ის ვაშლი, ხო აი ეს დიდი სათამაშოებით მორთული თავიდან ის არ ყოფილა და აი მერე და მერე უკვე ადამიანმა ძალიან ბევრ ამას უცვალა სახე და შეუცვალა ბევრ ამას ფორმა შინაარსიც და ამ შემთხვევაშიც. და როგორც ჩანს საქართველოსიც სწორედ რუსეთიდან გადმოვიდა, აი როდის ჩდება ამ სალონებში ჩდებოდა ეს ნაძვის ხე საქართველოსში, გვაქვს რაღაც ცნობები თქვათ, როდის ჩდება ეს? ამის შესახებ ნაკლებად გვაქვს ცნობები, უფრო მეტად თვით მე-20 საუკუნის დასაწყისშიც კი მაინც ჩიჩილაკი ფიგურირებს. ჩიჩილაკი თავისი ჯვრით, აუცილებლად ჯვრის ფორმაზე დამყარებული იყო, თავზე ჯვარი ეკეთა, იყო ხილით შემკული. ახლა ჩიჩილაკი დიდი ეს იგი შესამკობელის შემკობის საშუალებას არ იძლევა და არც იმდროს სადა ბუშელა არის და მას ბასილას, აი რას ნიშნავს თითოეული, ალბათ ბასილას წვერებს ეძახდნენ. ეს საუბარი აქ არის წმინდა ბასილი დიდი, რომლის ხსენების დღე არის 1 იანვარი, ძველით ახალი წელი მაგ მხედველობაში, ანუ მოდის ეს დღე 14 იანვარს და აი დაუკავშირდა ქართველთა ცნობიერებაში არა მარტო ჩიჩილაკი, სხვათაშორის ბასილა, ასეთი კვერების გამოცხობა იცოდნენ და ზოგან ახლაც არის შემორჩენილი ეს ტრადიცია. ადამიანის ფორმის კვერები არის გამომცხვარი, რომელსაც სახეც კი აქვს, ყურძნის ქიშმიშით მორთული თვალები და სახე გამომეტყველება, რომელიც დაკავშირებული არის სწორედ როგორც ჩანს წმინდა ბასილის ხსენებასთან. თუმცა ხა ხალხში მეერე რამდენად შემორჩა ეს
ცოდნა საიდან მომდინარეობს ძნელი სათქმელია. ხო, შეიძლება იყოს უფრო დასავლეთ საქართველოში, თუ უფრო დასავლეთ საქართველოში გვაქვს ჩვენ ხო ინფორმაცია, მაგრამ აღმოსავლეთში ხისტოტები იცოდნენ, რომელსაც ვაშს დაამაგრებდნენ, ეს ვაშლი, ხილი, ჩირი, ეს იყო შემკულობა ძირითადად, რომელიც თავის მხრივ ალბათ რაღაცა ბარაკიანობის სიმბოლიკის შემცველიც იყო. ხოლო ზეპირგადმოცემით საერთოდ ასეთი რამეც არის ნათქვამი, რომ იოსები მაცხოვრის мама, ну, მარიამის ხორციელად მეუღლე იყო ხურო და რომ მან სწორედ იესოს პატარაობაში გაუკეთა ეს გასართობა და სათამაშოდ, მაგრამ ნუ ეს არის აი ხალხური თქმა არის, ხო, ხო. და როდის და როგორ დაუკავშირდა, ხა ძნელია ამის თვალის მიდევნება, ზოგადად საერთოდ ფოლკლორული ინფორმაცია ქრონოლოგიას ნაკლებად ექვემდებარება, იმიტომ რომ ეს არ არის დაფიქსირებული დოკუმენტურად თავის დროზე აღნიშნული და ჩაწერილი, ხო. ჩვენ ვეყნობით უფრო გვიანდელ მონაცემებს, ზოგადად საერთოდ ფოლკლორის შეკრება მე-19 საუკუნიდან უფრო ინტენსიური გახდა მე-20 საუკუნეში და აი ამ ინფორმაციის საფუძველზე შეგვიძლია ვისაუბროთ აი ამ ტრადიციაზე. რაღაც პერიოდი ახალი წელი სექტემბერშიც აღინიშნება. სხვადასხვა პერიოდში, ხო, სექტემბერში აღინიშნებოდა კონსტანტინე გამსახურდიას დიდოსტატის მარჯვენა იწყება სწორედ ახალი წლის მილოცვის დღესასწაულით სამეფო კარზე და ეს არის შემოდგომა. სხვადასხვა დროს აღინიშნებოდა, მაგრამ ნუ ბოლოს უკვე დადგინდა. ხო, ბატონო, გასაგებია. რადიოსმენელებს შევახსენებ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს 240-91-92 ან 240-92-92. მეგობრებო, ჩვენი სტუმარი დღეს გახლავთ ქალბატონი ქეთევან სიხარულიძე და გესაუბრებით მე ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი, დაგვირეკეთ. ჰომეროსიდან მოყოლებული ფოლკლორის შთაგონების წყარო იყო ხელოვანთათვის. რაც კი რამ დაწერილა დიადი და გენიალური, სათავე ხალხური შემოქმედების წიაღში ეძებნება. რახან ტერმინებზე საუბრობთ, ქეთევან? აი მოდით შევახსენოთ რადიომსმენელებს ფოლკლორი, თვითონ ტერმინის წარმომავლობა, საიდან მოდის. ფოლკლორი შედარებით უფრო გვიანდელი ტერმინია იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც დაიწყო დაინტერესება ხალხური შემოქმედებით, მას სხვადასხვა ტერმინით აღნიშნავდნენ: ხალხური სიტყვიერება, ხალხური ლიტერატურა და სხვადასხვა სახელწოდება. ეს ტერმინი პირველად იხმარა ინგლისელმა მეცნიერმა უილიამ ტომსმა და ეს კომპოზიტი გახლავთ, ხელოვნურად შედგენილი ტერმინი არის, ნიშნავს ინგლისურ ენაზე ხალხის სიბრძნეს. და ის იმდენად კარგად გამოხატავდა ამ ფენომენს, რაც არის ხალხური სიტყვიერება, რომ ძალიან მალე აიტაცა მთელმა სამეცნიერო საზოგადოებამ და დამკვიდრდა და რასაკვირველია, პარალელურად არსებობს ეს ტერმინები ხალხური სიტყვიერება ან ზეპირ სიტყვიერება, მაგრამ ფოლკლორი ერთ-ერთი წამყვანი ტერმინია, როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ აი ამ ფენომენზე. სიბრძნე ამ შემთხვევაში რასაკვირველია, ეს არის საუკუნეების წლეულების მანძილზე კაცობრიობის გამოცდილებით მიღებული ცოდნა, პრაქტიკულ საქმიანობაში გამოყენებული თუ სამყაროს გააზრებაში, და ეს გამოიხატება ბევრ რამეში, იმიტომ რომ ფოლკლორი თვითონ ტერმინი ძალიან ფართოა და ყველაფერს მოიცავს, რაც კი ხალხის შემოქმედებასთან არის დაკავშირებული. მაგრამ შემდეგ თანდათან უფრო აი ჩვენს ქვეყანაში მაგალითად უფრო დავიწროვდა ამ ტერმინის მნიშვნელობა და მიესადაგა მხოლოდ სიტყვიერ შემოქმედებას. აი უცხოეთში გამოიყოფა ნარატიული ფოლკლორის სახელწოდებით, ანუ თხრობითი ფოლკლორი განსხვავებით სხვა ყველაფრისაგან, რაც კი ხალხის მიერ არის შექმნილი. რა არის ხალხის მიერ შექმნილი? ნუ კულტურის ძალიან ფართო სპექტს მოიცავს ეს, გახლავთ ყველაფერი: ტანსაცმელი, კულინარია, მშენებლობის წესები, ქარვა, კერვა, რაც კი აი ანონიმურად და ხალხურ ტრადიციებს ეფუძნება. ეს არის ყველაფერი ფოლკლორი და ამიტომ უცხოეთში განსაკუთრებული ტერმინით სიტყვიერ ხელოვნებას აღნიშნავენ. ფოლკი, ეს გახლავთ ხალხი, საზოგადოება, მაგრამ განსაკუთრებული ტიპის საზოგადოება, რომელსაც შეუძლია ხალხური შემოქმედების შექმნა. ხალხური თვითონ კრებითი სახელია და
რასაკვირველია, აქ არიგულის ხმება გუნდურად რაიმეს შექმნა. იმიტომ აი კოლექტიური ქმნადობა პრაქტიკულადაც შეუძლებელია მშენებლობაშიც კი, როდესაც ბევრი ხალხი მონაწილეობს, ყველა თავისი უბანი აქვს და რაღაცას თავისას აკეთებს. ხალხურ სიტყვიერებაშიც რასაკვირველია, სათავესთან ნებისმიერი ხალხური ნაწარმოების დგას ერთი ავტორი, მაგრამ ის ერთი ავტორი ქმნის იმას, იმ შინაარსის და იმ ხატრული საშუალებების გამოყენებით, რაც საერთოა ყველასთვის, ყველასთვის გასაგები, ვინ ყველასთვის, აი იმ საზოგადოებისთვის, რომლისთვისაც იქნებოდა. ფოლკლორი, ფოლკლორი თავისი წარმოშობით, ანუ ხალხური სიტყვიერება თავისი წარმოშობით შეიძლება ითქვას, რომ ადამიანის ასაკისაა, როდესაც ადამიანი ცნობიერ ადამიანად ჩამოყალიბდა, ჰომო საპიენს, რასაც უწოდებთ, ხომ? იქ ალბათ უკვე გაჩნდა აი იმის მოთხოვნილება, რომ მას სიტყვიერად გამოეხატა თავისი წარმოდგენა გარემომცველი სამყაროს შესახებ და ამდენად ასაკი შეიძლება ითქვას, რომ დაუდგენელი არის. ჩვენ ვარაუდით შეგვიძლია, ну, ლოგიკური ვარ აუდებთ, რასაკვირველია, აღვადგინოთ რაღაცა სურათი, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ეს საზოგადოება არის მთავარი და წარმართველი, რომელიც გაერთიანებულია იმ ნიშნებით, რომ რა ნიშნების მქონე საზოგადოებასაც შეუძლია ერთიანი შემოქმედების შექმნა. და ეს უმთავრესი პირობა ამ საზოგადოებისა არის საერთო წინაპარი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა მე შეიძლება დროთა განმავლობაში ვთქვათ, მოწყდეს ამ საერთო წინაპარს და სხვა ხო და მე სხვა მოცემულობა სხვა ეთნოსთანაც მოხდეს ისეთი შეერთება, რომ გაერთიანდეს საზოგადოება. და მეცნიერებაში ამ საზოგადოებას უწოდებენ ტრადიციულ საზოგადოებას. რატომ? იმიტომ რომ ეს არის სწორედ ის შემკვრელი ტრადიცია, საერთო ტრადიცია. ტრადიცია საიდან მომდინარეობს? Ну ტრადიცია მრავლობით რიცხვში, ახლა ერთი ტრადიცია არის საზოგადოებაშო, ტრადიციები, რომლებიც სწორედ აი ამ საზოგადოების ცხოვრებას განაპირობებდა. ერთნაირი იყო სამეურნეო საქმიანობა, დამოკიდებულება ამ საქმიანობისადმი, სამყაროს აღქმა, აბსოლუტურად ერთნაირი იყო საზოგადოებაში და იქ მრავლობითი რიცხვი ჭარბობს, იქ არ არის პიროვნულობა და მე. Ну ეხლა ლოგიკურად რო წარმოვიდგინოთ, რასაკვირველია პიროვნებები იყვნენ, მაგრამ ისინი არ იყვნენ დომინირებულ პოზიციაზე. ახლა ჩვენ პიროვნულობას და განსაკუთრებულ ლობას ვანიჭებთ უფრო მეტად, არა ფას, მაგრამ იმ საზოგადოებაში ფასეული იყო სწორედ იმ ერთიანობის შენარჩუნება, იმ ტრადიციების დაცვა, რომლის ძალითაც საზოგადოება არსებობდა. წინაპრები იყვნენ ისინი, ვინც საზოგადოებას, ამ ტრადიციულ საზოგადოებას მიაწოდა ცოდნა სამყაროს შესახებ. და დროში წინაპრები ყოველთვის წინ უსწრებდნენ, ხომ, საზოგადოებას, ნებისმიერ დროში აღებულ საზოგადოებას. ამდენად ეს წინაპრები უფრო ახლოს იყვნენ იმ პროცესებთან, როდესაც იქმნებოდა სამყარო, როდესაც ყალიბდებოდა ტრადიციები. და შესაბამისად, აი მათი კულტი და მათი ავტორიტეტი წამყვანი იყო ამ საზოგადოებაში. კულტი, ანუ აი რელიგიური შინაარსის მქონე სათაყვანოები ობიექტი არის ერთ-ერთი წარმო მართველი ასევე, რომლის გარშემოც იყო ეს საზოგადოება დაჯგუფებული და აი ამ კულტით იყო ნაკადახევი მათი ცხოვრების წესი, ურთიერთობა ერთმანეთთან, ბუნების ძალებთან და აი ეს განაპირობებდა ამ მათ ცხოვრებას და მათ მსოფლმხედველობას. მსოფლმხედველობას, როგორც პირდაპირი გაგებით ამ სიტყვის, როგორ აღიქვამდნენ ისინი სამყაროს, ისე მერე უკვე შედარებით უფრო ფილოსოფიურ, ხო, პრიმიტიულ, მაგრამ აი ფილოსოფიურ ფილოსოფიური თვალსაზრისით. და ის, ვინც იყო თქმელი მომღერალი, შემსრულებელი ხალხური ნაწარმოებისა, ის შეიძლება ყოველთვის ავტორი არიყო, მაგრამ არასოდეს არავინ დაინტერესებულა ამით იმ საზოგადოებაში, იყო თუ არა ის ავტორი. ამ საზოგადოებისთვის მთავარი ტექსტი იყო შინაარსი და ის სულისკვეთება, რომელიც ამ ტექსტში იყო. ანუ ხალხურება, ხო, აი ხალხურზე ცვილება. აი ხალხური ამდენად ხდება ნაწარმოები ხალხური, რომ ის ყველასათვის მისაღები არის, ყველასათვის გასაგებია, რაც მთავარია, იმიტომ რომ შეიძლება ანუ უფრო მაღლა დგომი თავის ცნობიერ
ნაწარმოების თვალსაზრისით ყოფილიყო ავტორი, მაგრამ თუ მისი ნაწარმოები გაუგებარი იქნებოდა ხალხისთვის, რასაკვირველია, ის არ შენარჩუნდებოდა. და ხალხური საკითხია. გარდა ამისა, აი ხალხურობას კიდევ რა ქმნის, რომ ხო ზეპირია ქმნადობა და გავრცელება ხალხური, საერთოდ ფოლკლორული ნაწარმოები იცვლება ხოლმე. აუცილებლად, თითით რა თვითონ ერთსა და იმავე მთქმელისგან ჩაწერილი ტექსტი შეიძლება დილას ჩაწერილი განსხვავდებოდეს საღამოს ჩაწერილისგან, იმიტომ რომ ეს შემოქმედებითი პროცესი არის. აი არსებობს ესეთი მეცნიერული ტერმინიც ავანტექსტი. ანუ ის რაღაცა აბსტრაქციაში მყოფი ტექსტი არის, რომლის გამოხმობა ხდება შესრულების მომენტში და ყოველი შესრულება არის ხელახალი ქმნა ამ ტექსტისა, აი ამ მთქმელისათვის. ამიტომ მას თვითონაც შეაქვს ცნობიერად თუ შეიძლება სპონტანურად ცვლილებები. მით უმეტეს, როდესაც სხვა გადაიღებს და შეაქვს თავის რეპერტუარში ტექსტი, ის თავისი გემოვნების, მეხსიერების და სხვა ფაქტორების გავლენით ცვლის ტექსტს, იცვლება ტექსტი და ეს არის ფოლკლორულობის ყველაზე უფრო მყარი ნიშანი. ანუ შეიძლება ჩვენ ნაწარმოები დავაფიქსიროთ როგორც ხალხური, ვთქვათ ექსპედიციაში ჩავიწეროთ რომელიმე საინტერესო ტექსტი, მაგრამ თუ მას არ აქვს ვარიანტები, აი ვარიანტი არის სწორედ ის სახეცვლილი ერთი ტექსტის სახესხვაობა, ხომ? თუ მას ვარიანტები არ აქვს, ის ხალხურად ნაკლებად სანამ ვარიანტია, რატომ? იმიტომ რომ ვარიანტულობა არის ნიშანი ხალხში გავრცელებისა და გავრცელება ხდება მხოლოდ როგორც აღნიშნეთ, გასაგები და მისაღები ნაწარმოებისა და ერთვება, ესე იგი ავტორთა კოლექტივი. ავტორთა კოლექტივი ერთვება როგორც სინქრონიაში, ხო, აი თქვა გეოგრაფიული გამფენა ხდება ნაწარმოებს, ისე დიაქრონიაში, ანუ თაობიდან თაობას გადაეცემა და კარგი ნაწარმოებები ძალიან დიდხანს ახსოვდათ. ეხლა ძნელი სათქმელია მარადიულად და რამდენად ძველია თქვა ის ფოლკლორული ნაწარმოებები, რომლებიც დღეს ჩვენ ხელთ გვაქვს, მაგრამ საკმაოდ ძველებიც არის და აი სწორედ იმ ძალით, რომ ისინი იყვნენ ძალიან მისაღები ხალხისთვის და რა სხვადასხვა ავტორი ერთვება, ანუ ავტორთა კოლექტივი არის ფაქტობრივად შემქმნელი ამა თუ იმ ნაწარმოებისა და ვარიანტების ხარისხის მიხედვით ჩვენ ვერასდროს ვერ დავადგენთ რომელია უფრო ადრეული. იმიტომ რომ ეს დამოკიდებული არის აი შემსრულების ოსტატობაზე. შეიძლება უფრო ნაკლებ ღირებული ნაწარმოებიდან მან შექმნას ბევრად უფრო მაღალი მხატვრული თვისების მქონე ნაწარმოები. შეგახსენოთ რადიოსულებს ჩვენ ტელეფონები 240-91-92 ან 240-92-92 აკადემიურ სივრცეში. მეგობრებო, დღეს ფოლკლორის შესახებ საუბრობთ. ფოლკლორი ერის სულის და გულის მოძრაობა. ვაჟა-ფშაველა. მონდაბეთ ეთერში და მე დავასახელე ციგნი ქალბატონო ქეთევან, რომლის ავტორი თქვენ ბრძანდებით, ეს არის საკმაოდ საინტერესო. სახელმძღვანელოთაც კი შეიძლება რომ გამოადგეს ალბათ. აი ცითა თავიდან ასეც შეიქმნა სწორედ ევროპული ფონდის ჰორიზონის მიერ, იყო მხარდაჭერილი ეს კიდევ ერთხელ გამეორეთ სახელწოდება. ხო, კავკასიური მითოლოგია და ფრჩხილებში მითითებული მაქვს იბერიულ-კავკასიური მითოლოგია. საერთოდ იბერიულ-კავკასიური ენათმეცნიერებაც ეს დარგიც გახლავთ, თუმცა ის სადავო გახდა მაინც ენათმეცნიერებს შორის, ყავს მას მომხრეებიც, მოწინააღმდეგეებიც, რომელთაც თავიანთი საკმაოდ სერიოზული არგუმენტაცია გააჩნიათ, მაგრამ მე რასაკვირველია, არ ვარ ენათმეცნიერი და ვერ ავიღებ ჩემ თავზე ამ საკითხის გადაწყვეტას. ხოლო რაც შეეხება აი კულტურის სფეროს და აი მითოლოგიას და სიტყვიერ ხელოვნებას, აქ კი შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად შეგვიძლია ჩვენ ეს ტერმინი ვიხმაროთ, რასაც ნიშნავს კავკასიური მითოლოგია. ძალიან საინტერესო იქნება ამაზე. ხალხთა მითოლოგია. არამედ კავკასიური, კი ბატონო, ერთიანი. ჩვენ რადიოსმენელი გველოდება, ბატონო ქეთევანი და ჩავთო თუ შეიძლება, მოგესალმებით. გამარჯობათ. დიდი მადლობა, ჩვენც გილოცავთ ახალ წელს. დაიხარეთ და რა შეეხება ფოლკლორს, ყველა კუთხის თავში წეს 10 წესები აქვს და რამეებია განსხვავება არის ხოლმე. აი მაგალითად მათო თვამაკაცმა ახსენა ტერან, რომ ბოსლობა ბატონო, შედიოდნენ იმაში ბოსებში და ლოცულობდნენ, რომ საქონელი ყოლებოდა. აჰა, დიახ. ამაზე იყო ყველა ახსენება.
კი ბატონო. ჩხოდები. ცოტა ცუდად ისმის თქვენი ხმა ბატონო ჩემო, დიდი ბოდიში. ოდნავ რო დაიხიოთ თუ შეიძლება იმისგან რადიოსგანან, ცოტა ცუდად ისმის თქვენ. კი ბატონო, უკაცრავად, უკაცრავად. დიახ, გურიდან გვიკავშირდებით. საინტერესო ტოპონიმები არის ყველა უნდა აღრიცხული იქნას. საინტერესო სიტყვები და გამოცნებია ხალხში შემორჩენილი. ლოცვებია, შელოცვებია. გეთანხმებით, უნდა ყველაფერი იქნას. ხოლმე როგორც პოეტი და ჟურნალისტი, მაგრამ ყველაფერზე ხელი არ მიმიჩნევა. სკოლებში მინდა ერთი შეხვედრა ბავშვებთან, რომ თუ რამე ლოცვა იჭირა, წინაბრემა ჩაიჭირა. ეს ყველაფერი ჩვენი ერისინიდია. იაპონიაში სამდღეხანე დამუშავებული ალბათ ჩვენ დიდი დაუმუშავებელი ვართ. ძალიან დიდი მადლობა. მე როგორც ვიცი, ჩვენს ფოლკლორისტებს შეკრებილი აქვთ ეს, არ ვიცი გამოსცეს თუ არა, მე მოახსენებ ამაზე ჩვენს მენელებს. კიდევ ერთი მენელია ქალბატონო. მე მინდა ვუპასუხოთ ცალკეული. ჯერ იმას მოგესმინო და შემდეგ უპასუხოთ ერთად, თუ შეიძლება. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით ქალბატონო. გამარჯობა. მარზე გილოცავთ ახალხანს. დიდი მადლობა, ჩვენს გილოცავთ. ახლა ქალბატონინო, რამდენად თქვენი სეპერტი თქვენ მოსულარ მაგნიშნა. ახალი წლის აღნიშნის ტრადიციები მის შემოსვლა რუსეთში და რუსეთთან საქართველოს, მაგრამ მე დავამატებ თავი საბჭოთა პერიოდში გარკვეული ცვლილებები განიცადა მოგესალმებით ყველაფერმა და აი როდესაც ბოლშევიკებმა მოიგეთ მათ ეს ახალი წლის აღნიშნო აკრძალეს, რადგან ის დაკავშირებული იყო უფრო მეტად შობასთან პერიოდში და შობასთან აცხორცირდებოდა, მაგრამ უკვე 1928 წელს უკრაინაში ხარკოვში გერძოთ ადგილობრივმა ხელისუფლებამ გადაწყდა რომ შეექნა ბავშვებისათვის გაგვეხალისებინაო რაღაც ღონისძიება და საბჭოთა ბავშვებისათვის საერთნიშნა და მე ცენტრალურმა კომუნისტო პარტიამაც მოიწონა სტალინს უარი არ უთხრა და შემოიღეს და უკვე 1925 წელს საკავშირო გახდა მისი აღნიშნა, მაგრამ ესეც არ იყო ცალკე დღეს, ეს შეიძლება და სამუშაო დღეს და დამთხოვდა და არის უკმეთოდა, მაგრამ უკვე 1956 წლიდან როგორც ერთ-ერთი ესე იგი 9 მაისის მაგრად უკმეთხეთ გადმოიღეს და აღინიშნებოდა როგორც უკმეთხე და აიქიდან არის ძალიან საინტერესო ნამბობი შეავსეთ ჩვენი გადაცემა, დიდი მადლობა ამისთვის. ჩვენ ძირითადად მორთულობებზე ვსაუბრობდით ახლა საახალწლო და ტრადიციებზე ჩვენ. ხო, გასაკვირველია, ახლა საბჭოთა ხელისუფლებამ გამოაცალა რელიგიური შინაარსი ყველაფერს. აკრძალული იყო აღდგომის დღესასწაულით, აკრძალული იყო ეკლესიებში, ხო, პატრონი ყველა დადიოდა მაინც. კი, მაინც ყველა დადიოდა, ამას ვერ მოერივნენ, კი. რატლავდნენ კიდევაც თვითონაც სხვა შორს თვითონვე ბავშვებს. თვითონაც, ხო. რაც შეიძლება ახლა პირველი მსმენელის ძალიან საინტერესო და საშური საქმეა, ჯერ კიდევ შეიძლება დაფიქსირდეს ისეთი ტექსტები, რომლებიც არა გვაქვს ჩვენ, თუმცა ეს სამუშაო გაწეული არის, ნუ მე ვერ ვიტყვი რომ სრულ ყოფილად. ცალკეულ არის, ხო, ცალკეულ ნაშრომებში აქვთ მეცნიერებს საუბარი კუთხე კუნჭულების შესახებ, რომლებიც აი საქართველოს სოფლების, სადაც რასაკვირველია არის განსხვავება, მაგრამ ეს განსხვავებები არ არის არსებითი. ეს არის ძირითადად ერთი ტრადიციიდან მომდინარე და როგორც ფოლკლორულ ტექსტებს გააჩნიათ ვარიანტები, ისე ამ რიტუალებსაც გააჩნიათ ვარიანტები საქართველოს კუთხეების მიხედვით. სხვადასხვა კუთხეში კი ბატონო. თორემ სტრუქტურა, მიზანდასახულება ერთი და იგივეა. თუმცა რასაკვირველია, შესრულების თავისებურება ნამდვილად ანგარიშ გასაწევია და რომელიც არის კიდევაც დაფიქსირებული სამეცნიერო ლიტერატურაში, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ შევწყვიტოთ და ძალიან კარგი წამოწყება აქვს თუკი სკოლის მოსწავლეებს დაავალებს. ძალიან დიდ სამუშაოს პიონერთა სასახლე ეწევა ამ თვალსაზრისით. კი და ხო და აი ხო ახლა ახალგაზრდობისა და მოსწავლეთა სასახლე გახლავთ. სადაც ყოველ გაზაფხულს ანგარიში წარმოდგენა ხდება, კონფერენცია იმართება და საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული მოსწავლეები წარმოადგენენ თავიანთ მოხსენებებს იმ ადგილობრივი მასალის საფუძველზე, რომლებსაც ისინი აფიქსირებენ. ეს ინახება არქივში, მათან არქივში, რომელიც ძალიან საინტერესოა და ძალიან საჭირო არის ჩვენი მეცნიერების განვითარებისათვის, იმიტომ რომ აქ ინოვაციებიც არის, თუმცა ფოლკლორი თვითონ ისეთი დარგია, რომელმაც ძირითადად შეწყვიტა თავისი ქმნადობის პროცესი, მაგრამ ისეც უნდა მეკითხა, რაღაც სახეიცვალა თითქოს ახლა, თუმცა სხვა გადაცემის თემა შეიძლება იყოს მეთოდებმა კვლევა.
ხო, რასაკვირველია, არის ძალიან ბევრი სიახლე, ძალიან ძლიერი არის, მინდა გითხრათ, რუსული სკოლა დღემდეც ერთ-ერთი უძლიერესი არის ფოლკლორის დარგში, თუმცა ახლა ამით მე არ ვაკნინებ, რასაკვირველია, სხვა სკოლებს, რომლებიც თანმიმდევრულად სწავლობენ და სხვადასხვა ასპექტში სწავლობენ ფოლკლორულ შემოქმედებას, ძალიან ბევრი ნაშრომი მიეძღვნა სიმბოლიკის საკითხებს, რომლებიც ასევე მნიშვნელოვანია და ჯერ კიდევ საკვლევი არის, აიდან მოდის ეს სიმბოლიკა და თუ იმ ხალხს მივიჩნევთ პრიმიტიულად, რომელიც ამას ქმნიდა, ნამდვილად სიმბოლიკაც და სხვა საერთოდ მაღალ მხატვრული ნაწარმოებები ამის თვალს ძალიან დიდი ძალა. ეხლა რატომ შელოცვები ახსენა ბატონმა და მე მახსოვს, ქალბატონ კეთილო, თქვენს გემახსოვრებად, ჩვენ ერთხანს ცხოვრობდით ერთ სახლში და ცხოვრობდა იქ არაჩვეულებრივი ფსიქიატრი პირველ სართულზე, რომელმაც იცოდა რამდენიმე შელოცვა და მახსოვს, რომ იცოდა მეჭეჭების შელოცვა და ჩემს ერთ ნაცნობს კიდევაც აი მხოლოდ ამ მეჭეჭების შელოცვის შემდეგ ეშველა. ანუ ეს იყო საოცრება და უნიკალური მოვლენა ჩემთვის, ძალიან გასაკვირი იყო და ამდენად ალბათ არის რაღაცა მართლაც შესანახი, რაც გამოცადეგარია, ვთქვათ. იცით რა არის? აი 1000 წლეულების მანძილზე ადამიანები ამ პრაქტიკას მისდევდნენ, რაც არის მაგიური ფორმულების შელოცვების სახით. ხანდახან მეც მიჩნდება ეს კითხვა, თუ კი მას არ ქონდა არანაირი შედეგი მასში, რატომ შეიძლება? არა, ლოცვა ჯობია საერთოდ, მაგრამ შელოცვებსაც ხდება თავისი. კი, რაღაცა თავისი ენერგეტიკა, შეიძლება ფსიქოლოგიური ზემოქმედება იყოს, სწორედ თქვენ ვინც ახსენეთ, ის ფსიქოლოგი იყო. ეს ქალბატონი ხო, ფსიქიატრი, მაგრამ ნუ თან ფსიქოლოგიც რასაკვირველია. ამის გარეშე არ არსებობს ალბათ ფსიქოლოგიური ფაქტორი არის აქ. მაგრამ რა მინდა იცით გითხრათ, რომ ადამიანი არ იყო მხოლოდ ამაზე დამოკიდებული, რასაკვირველია თუ არა, და მაშინ არ განვითარდებოდა კაცობრიობა. ყველაფერი, სიახლე, ინოვაციები, პრაქტიკით მიღებული ცოდნის საფუძველზე შემოდიოდა, მაგრამ რწმენა იყო იმისი, რომ აი ამ მაგიური ფორმულების გარეშე არაფერი არ გამოვიდოდა. ამიტომ ნებისმიერ საქმიანობას ახლდა წარმართული წვენა. იცით რაშია საქმე? ეს არ არის ქრისტიანული თავისი წარმოშობით, მაგრამ მაინც ეს ისეთი რამეა, რომელიც ვერ განდევნა ქრისტიანობა, მაინც ვერ განდევნა. და არის მთელი შელოცვების ციკლი გვაქვს სხვადასხვა პრობლემებთან დაკავშირებული და მრავლად არის ეს შელოცვები. კი ბატონო, სვენელი ყავს, მოგესალმებით. გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობა ქალბატონო. უკაცრავად მე ლოცებზეც მინდა დავუმატო ერთი ბებიაჩემი, მეც იმ დროს ბავშვი ვიყავი, როდესაც ბებია უკვე რამდენი წელი არ არის, მაგრამ ამ ლოცვით შეშინებული ვსენა დაკარგული ვეღარ ლაპარაკობდა ბავშვი, ლოცვით ამოიდგამდა ენას. მეორე კიდე ჭიები, ასკარიდები, ლოცვით ცოტა პატარა ნეხს ახალი აი ნახერი რო გაივლიდე ხომ იმას დაუსვენო დანის წერზე და ლოცულობდა, ჭიები გამოდიოდა. კიდე ბევრი რაღაცები, მაგრამ მე მაშინ ორი არ ვერკვეოდი, მე ბავშვი ვიყავ. პატარა იყავ. მაგრამ ეხლა ფსიქოლოგიურად რო ამბობენ, ეხლა რო შეიძლება ეს იყოს, იმიტომ რომ ესენი ბავშვებს მოდიოდნენ და ბავშვებს ეხლა იმდენად ფსიქოლოგია იმოქმედებდა, როგორ ფიქრობთ, არ ვიცი. მაგრამ აი ეს ლოცვები ძალიან ბევრი იყო. ჩვენ ზუსტად ეგ კითხვა გვაწუხებს. ჩვენც რასაკვირველია, ვარაუდის სახით. დიდი მადლობა ქალბატონო. დიდი მადლობა. გისმენთ? გისმენთ? მოგესალმებით. მოგესალმებით. ემშვიდობისა, ნინო, თქვენ სტუმარს მრავალ ახალ ჯანმრთელს. დიდი მადლობა, ჩვენს გილოცავთ. კიდევ მრავალჯერ გვესმოდეს თქვენი ხმა მრავალ ახალ მრავალ წელს. კარგად მეყოლეთ, სულა და კეთოვლი მოვიდა უკვე იმერეთში და გადათეთრებული ვარ სულ. ახლა თქვენ ისეთი კაი გადაცემოდა, თქვენს მასპინძლებს და თქვენს მსმენელებსაც მივესალმები, რა თქმა უნდა, და ახალწელზე კარგ გიცურებ და აი ლოცვებზე რომ თქვი. ეგეთ რა, მოდით განვიჯნოთ ლოცვა და შელოცვა, ეს სხვადასხვა შელოცვაზე თუ ბრძანებთ, ხო? დიდი ბებო, არავითარ შემთხვევაში დილით რო არ ელოცავ და ბოჭოლასთან და ქათმებთან და ყველა მთელ ეზოში და ბოსტანში და ყველგან, და მე როგორ გამიშვებდა სკოლაში შვილს და რომ მოვიდოდი სკოლიდან თეთა დედა თვალი ქცემია შვილო, აი შასა მალისასა შეგილოცავ ყველავი თვალი ქცაო, არარსებობდა რო არ შეელოცოდა. ეს რაღაც ისეთი ჩვეულება იყო და ისეთი ის იყო, რომ დებოსთან მოყავდათ ბავშვები და
შესალოცად, იცი და მე რა კარგად მიდიოდნენ, მე არ ვიცი როგორ იყო რა ხდებოდა, მაგრამ სიტყვა ზალა ხომ იცი პირველი იყო სიტყვაო და სიტყვა არის ძალიან დიდი წამალი ადამიანის, რომ იცოდე ერთმა სიტყვამ შეიძლება სიკვდილს გადაარჩინოს ადამიანი. მადლობ თქვენ კაი გადაცემისთვის. მადლობა თქვენ, დიდი მადლობა, კიდევ არის ფენელი, კიდევ ყავს. მადლობთ, მოგესალმები და გილოცავთ ახალ წელს. გამარჯობათ, ასევე გამარჯობა. მე მყავდა ბიცოლა გურიაში, ძალიან კარგი. ოდნავ დაიხიეთ მე თუ შეიძლება რადიოდან უკან. დიახ, დიახ, კი ბატონო. თქვენ ყავდათ გურიაში ბიცოლა? დიახ, უკაცრავად. უკაცრავად? გისმენთ, დიახ. ბიცოლა მატრონე. აჰა. მე ძალიან პატარა ვიყავი და მახსოვს, ურემზე დაბმული ადამიანები მოყავდათ და აშვებული თავისი ფეხით მიდიოდა. და რა სწვებოდა ეს ბიცოლა, მეონებოდა რომ ბებიამ გაზა და ობოლი ყოფილა, ბები არ მადგმევინებდა ეზოში ფეხსო. აი ყვავილი შვილო იმის სტამალია, იყვავილი ამის სტამალიაო. ხო და ერთი სიტყვით სულ ასე ფეხაკრები დავდიოდიო და ხტუნო ხტუნვითო. ძალიან ბევრი წამები. აი ცოტნა არ უნდა დაიკარგოს. ძალიან ბევრი ცოტა, იმდენად პატარა და სულელი ვიყავი, მეხვეწებოდა. ანენა ჩაწერე, ანენა ჩაწერე. გადასარევი იქნებოდა რომ ჩაგეწერათ ქალბატონო ნამდვილად. ნამდვილად ისეთი მოდებული იყო მთელ გორიაზე. ძალიან ცნობილი ქალი იყო მატრონე ვანიძე. დიახ. უნდა დავასრულოთ დიდი ბოდიში გადაცემა, ჩვენ უკვე ხომ? უნდა დავასრულოთ ამ ქალბატონო ქეთევან, ძალიან დიდი მადლობა, კარგია რომ ბოლოს ფრენელებით შემოგვიერთდნენ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე ვფიქრობ ჩვენ შეგვიძლია განვაგდოთ, აუცილებლად მინდა დაგპირდეთ რომ ქსენია სიხარულიძეზე, რომელიც იყო არაჩვეულებრივი ფოლკლორისტი და რომელიც იყო თქვენი დედა, მას კათედრის დამაარსებელი ფოლკლორისტი. დიახ, კათედრის დამაარსებელი, თქვენი შვილი ბრძანდებით, აუცილებლად უნდა ერთი გადაცემა მას მივუძღვნათ. დიდი შრომა აქვს გაწეული, აუცილებლად უნდა გავიხსენოთ მისი ეს ღვაწლი. ალბათ ეს უფრო ჩვენ მეორე გადაცემაში ხაზის რადიოში და ასევე ძალიან მინდა რომ ვისაუბროთ კავკასიური მითოლოგიის შესახებ. ჩვენ დღეს ამოვიწყეთ, თუმცა ეს ამოუწურავი თემა და ბუნებრივი ამას ვერ დავასრულებდით. კიდევ ერთხელ მიულოცოთ ჩვენს მენელებს ახალი წელი და ვუსურვოთ ყოველივე საუკეთესო. ნახვამდის. კეთილმა სიხარულიძე ნინო დათუკიშვილი. კარგად ბრძანდებოდეთ მეგობრებო. ნახვამდის. ფოლკლორი აკადემიურ სივრცეში.